ესე იგი, ბაღი იწყება რომელ საათზე? 9:30-ზე. 9:30-ზე. რომელზე მთავრდება? 8:30-ზე. რაღაცების დამახსოვრება შეუძლია. საჭმელი ხომ გემრიელია? ძალიან გემრიელია, სასწაულ. შენც გაჭმევენ ხოლმე? ორი კიდე მოხმეტებული ამ დღეში, ისეთ გემრიელ რაღაცა რომ გიკეთებს ჩვენი კი. და ისა რა ქვია, ერთ კითხვა მაქვს რა, აქ რო იძახით რომ ეს რაღაც კამერებიო და ისაო და ხალხს საერთოდ ბავშვები მიყავთ, იმიტომ რომ ის რო დაისვენო და აი მაგალითად არ მინდა მე ეს კამერაში რომ ჩვენ გვაქვს ლაივ კამერები. აი არ მინდა. ძალით ხო არ დამიყენებთ. არა. თქვენი სურვილის ამბით დავაყენებთ კამერას და სულ შეგიძლიათ ადევნოთ თვალი. და აი ესეთი სერვისი თუ გაქვთ რომ მოვიდა ქმარი, დატოვა ბავშვი და მიაყოლა ცოლიც გვერდზე ოთახში. და არც ლაივ კამერა არ უნდა საღამო საათთან. კი, ეგეთ სერვისიც არის ეგეთ სერვისი, ჩემებიც რო დავტოვო თუ შეიძლება. არანაირი პრობლემა არ არის, მივხედავთ ორივეს კარგად. აა, შენ იმედზე ვარ მე. შენ იმედზე ვარ. ბავშვებს ვიღებთ რამდენი წლიდან თუ ასაკიდან, როგორ არის? ექვსი თვიდან. ექვსი თვიდან და პრობლემატურ დედებს გვერდზე ოთახში მამებს რო აღარ უნდათ ის ნებისმიერ ასაკის ნებისმიერ ბავშვთან ერთად მოხსნა. გადასარგე და რა კაი ცხოვრება იქნება ამ უბანში..